სუპერ ამანათების დროა. პირველად საქართველოში არმა კრატონი 1.8 მასშტაბის ჩამოვიდა. ერთი ჩემია და ერთი ნიკასი. გავხსნათ და გაჩვენებთ რა არის ისინი. ძალიან ბედნიერი ვარ მეგობრებო, არ ველოდი ესეთ კარგებს. ორივე არის ფაქტიურად ახალი. აი ნაკაწრებიც კი თითქმის არ აქვს. ესე იგი ნიკას მანქანას მოყვა თავის სტოკის საბურავები და კიდე ნახეთ ქვიშის თან პროლაინებია, იცით რა მაგარია? ესენი, ნუ რაღაც თავის ესენი, რა ქვია? მოსაჭერები მოკლედ, თავის ქანჩიც და რაც მთავარია. წესი და რიგით, ეს მანქანა არის 6S და ეს გადაკეთებული არის 8S-ზე. ვიღაცა რეგვენის იდეა იყო, ხო მართლა, ანუ მეორადები ვიყიდეთ და 8S-ზე არის გადაკეთებული. ნახეთ, ქასლ აყენია. ეს არის ქასლ, ვინც არ იცით, იცოდეთ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დონის და ესეთი პროფესიონალური, ასე ვთქვათ, ელექტროობა. ეხლა ჩემი ნიკას ბოდიჯობია, უფრო ახლად გამოიყურება. ზოგს გეხსოვება და ზოგსაც არა. გახსოვთ ეს რაღაცა 300 დოლარიანი რადიო რომ მქონდა, ზუსტად ეგეთი ჩამოყვა. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი ღირებულება არა მარტო ფულადი, რის გამოც ძალიან მინდოდა რომ ეს მანქანა მეყიდა.